მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს მინდა ვისაუბრო მირანაზე, ჩემი უსაყვარლესი გმირია, სუბიექტურად მომწონს ძალიან. ანუ ვიზუალურადაც მომწონს და სუბიექტურადაც მომწონს, მოკლედ ყველაფრით მომწონს ძალიან. დავიწყოთ მისი ისტორიით. სამეფო ოჯახის წარმომადგენელი იყო. მისი გვარეულობა იყო მზის ტახტის მემკვიდრე, მოკლედ მირანამ უარი თქვა ყოველგვარ სამეფო წარმომადგენლობაზე და გადაწყვიტა, რომ აბსოლუტურად თავისი ცხოვრება ქონოდა ყოველგვარი აი ამ სისხლისგან გამომდინარე რაღაცეებისგან. მან აირჩია მთვარის ღმერთის სელემენის სამსახური და იგი ვერცხლის ფერ ტყეებში დადიოდა, ამხედრებული იყო კატისებრთა ოჯახის წარმომადგენელზე, სავარაუდოდ რაღაც ლომივით რაღაც არის ლეოპარდზე ან რაღაც ესეთზე. ჰქონდა ის მშვილდისარი, რომელიც გამოკვეთილი იყო მთვარის კლდეებით და მთვარის ენერგიის ჩადება შეეძლო შიგ. ძალიან ძლიერი იყო მისი ისარი, ძალიან ბასრი იყო, ბასრი თავი ჰქონდა და ძალიან დიდი ძალის მატარებელი იყო, რომელიც ასევე ნათელს მოფენდა, მოკლედ რომ გაისროდა ამ ისარს. დადიოდა ტყეებში, იცავდა ლოტუსის ყვავილს, რომელსაც ინახავდა ქალღმერთი. ეს ლოტუსის ყვავილი იყო უნიკალური და წმინდა და მისი მცველი იყო მირანა. ეს არის მირანას ისტორია, დიდი ვერაფერი ისტორია აქ როგორც ისტორია, მაგრამ რავი, თვითონ ძალიან მიყვარს. ფუნქციებზე გადავიდეთ. Star Stormia Storm აქ პირველი ფუნქცია, ეს არის შეუძლია რომ ვარსკვლავის პატარა მეტეორები გამოუშვას და მის ახლო მდებარე 425 რადიუსის მდებარე მოწინააღმდეგებს დააკლოს. შემდეგი არის Sacred Arrow, ანუ საკრალური ისარი, საკრალური ისარს გაისვრის, შორსმიდის ეს ისარი და სტანს აკეთებს. შეიძლება 3.5 წამის სტანს გააკეთოს, რა ძალიან დიდი სტანია, მოკლედ. და დამატებითი დემიჯი. ლიფ ნახტომი, ნახტომი შეუძლია გააკეთოს და შეუძლია სამჯერ ზედიზედ გადახტეს და სისტრაფეც ემატება 2.5 წამის განმავლობაში. შეტევის სისტრაფეც ემატება ნახტომის მერე და სირბილის სისტრაფეც ემატება. და Moonlight Shadow შეუძლია რომ დააღამოს ნებისმიერ დროს დოტაში, რა თქმა უნდა. ეს არის მირანას ფუნქციები. Range-ია, carry-ია, support-ი, escape-ი, new carry, disabler-ი. Range-ი ვიცით რაც აისვრის, carry არის გვიანი თამაში, support-ი დამხმარე, escape-ი ადვილად გაქცევა რომ შეუძლია, new carry ბევრის დაკლება რომ შეუძლია, disabler-ი რომ შეუძლია რომ განაიარაღოს მოწინააღმდეგე. ეს არის მირანა, კიდე ერთხელ აღვნიშნა რომ ძალიან მიყვარს და რავი, კარგად თამაშობ, ამიტომ მე მგონი. ხო. მადლობა ყურადღებისთვის, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ.